აღმოაჩინე გურია, ასე ქვია პროექტს, რომელიც ოზურგეთის მუნიციპალიტეტში უკვე რამდენიმე თვეა ხორციელდება. პროექტი ოზურგეთის როგორც ტურისტულად მიმზიდველი მუნიციპალიტეტის წარმოჩინებასა და პოპულარიზაციას ემსახურება. კოლეჯ ჰორიზონტში პროექტი შუალედური შემაჯამებელი შეხვედრა გაიმართა და პროექტი შერჩეულდა მასში ჩართულ მასპინძელ ოჯახებსა თუ გიდებს სერტიფიკატები გადაეცათ. აღნიშნულ ღონისძიებამდე კი მასპინძელმა ოჯახებმა და გიდებმა ჰორიზონტში თეორიული და პრაქტიკული სწავლებები გაიარეს, რომ ტურისტებისათვის მათ მიერ მიწოდებული სერვისი ხარისხიანი და მაღალი სტანდარტის ყოფილიყო. პროექტს გაეროს განვითარების პროგრამის დაფინანსებით თავისუფალი მედია სივრცე გურიაში სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციასთან და კოლეჯ ჰორიზონტთან ერთად ახორციელებს. პროექტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, დატვირთული სხვადასხვა საინტერესო აქტივობებით. ჩემთვის პირადად იყო ძალიან დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ მე სულ სხვა პროფესია მოვირგე და შეიძლება ითქვას, რომ აღმოვაჩინე საკუთარი თავი ამ პროექტში ხელმეორედ, რისთვისაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ პროექტის ორგანიზატორებს, პედაგოგებს, რომ მე ეს შევძელი. გიდობა, მთელი შემოქმედებითი უნარები მიუმართე ამ ყველაფრისკენ. Да შეიძლება ითქვას, რომ ეს მე გამომივიდა. პირველ რიგში მინდა მადლობა უთხრა ორგანიზატორებს, რომ მოუხდი ამ პროექტში, ეს მათი არჩევანი იყო და უმთავრესი ამაში რაც იყო, აი ამ საოცარი ადამიანების გაცნობა, ვინც ამ პროექტში მონაწილეობდა. პირველ რიგში ეს იმიტომ ხდება, რომ დიდი საერთო ბაზა შეიქმნა გურიაში, აი ამ სტუმარ მასპინძლობის, რომელიც ზოგადად არ გვაკლია, მაგრამ თანამედროვე გამოწვევებს უპასუხოთ და აი ეს იყო ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. პროექტში ჩართული ვიყავი როგორც ტრენერი, შევარჩიეთ ან ოზურგეთის მუნიციპალიტეტში გიდები გადავამზადეთ და შევარჩიეთ 10 გიდი. გადავამზადეთ ისინი როგორც თეორიულ ნაწილში, ასევე პრაქტიკულ ნაწილში. თეორიაში ისწავლეს თუ როგორ უნდა მოემზადებეთ ექსკურსიები, როგორ აღმოეჩინათ ახალი ადგილები და პრაქტიკულად ეს განვახორციელეთ, აღმოაჩინეთ ახალი უნიკალური ადგილები და კიდევ აგრძელებენ ჩემი გიდები მუშაობას. მიუხედავად პანდემიისა, უნდა ითქვას, რომ პროექტი ასრულებს თავის ფუნქციას, მუშაობს, შეიძლება ითქვას, რომ წარმატებით განხორციელდა სწავლების როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული ნაწილი, მიმდინარეობს ახალი, აღმოჩენილია ახალი ლოკაციები და მიმდინარეობს ამ ლოკაციების Google-ის რუკაზე დატანა, მონტაჟის პროცესში არის ვიდეო რგოლები და ვთვლით, რომ მთლიანობაში ერთად ეს ყველაფერი ხელს შეუწყობს ოზურგეთში, გურიაში ტურისტული პოტენციალის გაძლიერებას.